ნახატელებო და იგი საშუალებას რომ მე მხოლოდ 55% უნდა მქონოდა და პირველი სტერეოს მიღებულება ამდენი არ იყო რომ ჩვენს სტილს დაწევდა 55%-ამდე. მე აუხსენი რომ მოწყენილი მქონდა მაგასთან შენიშვნების მიღება საერთოდ და შევეკითხე რომ ვინ იყო გიორგი არველაძე და რა მისია ეკისრებოდა და რატომ აძლევდა ამ დავალებას რომ რაღაც წელი და ტივი გამეყიდო თუ ეშია. მეუხარი რომ მე საქმიანობა საერთოდ შენ თხოვნით არ გამეწყია და შენ ვინახარ მე კარგი ცნობ მე რა. ეგეთი პასუხი იყო ბოლო და იგი იყო ალბათ ჩემი ბოლო შეხვედრა არველაძესთან და ამის შემდეგ მე წავედი ჩემი საჭეფებლად დავუგდელე და დაიწყო ზარები კანცელარიიდან. დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში მიიღებული მქონდა 50 ზარი. 50 ზარის შემდეგ, როდესაც პრაზი მოვიელია გადავწყვიტე რომ მეპასუხა, გამიკავშირდნენ კანცელარიიდან და პრეზიდენტი გელოდებაო. ჩემი შეხვედრა შედგა დაახლოებით ღამის 12-ის ნახევარზე და ფორცები პარასკევს და პრეზიდენტმა მითხრა რომ რომელიც ამ ბიზნესში ყოფნა და ბეიროშის პარტნიორობა ძალიან მაგარი საქმეა. შენისთანაც საქართველოს მეორე არ დადის. შენ ტელევიზია თუ არ მინდაო, ასე მითხრა. მინისტრობა ხომ არ მინდა ფინანსთაო. ეს ყველაფერი ხუმრობა იყო. ამის შემდეგ კაპიოს მიმითითეს იმაზე, რომ თუ ტელევიზიის წილს დავთმობდი, ამ შემთხვევაში ხელშეწყობა მექნებოდა სახელმწიფოს მხრიდან. ქიბერხალვაში საქართველოს ხელისუფლებას რუსთავიორის წარმოებისთვის პროკურატურა შეუჩივის. სარჩელი შეტანას გეგმავს ეროსი კიცმარიშვილიც. ამ საკითხთან დაკავშირებით დავით დვალსა და ჯარჯი აქიმიძეს გადაწყვეტილება მიღებული არ აქვთ. ქიბერხალვაშის განცხადებებთან დაკავშირებით ხელისუფლების წარმომადგენელი აცხადებს, რომ ეს არის კერძო სუბიექტების დავა და მათ ურთიერთობაში ჩარევას არ აპირებს. რაც შეეხება ხელისუფლების ჩარევას მედიის საქმიანობაში, მათი განცხადებით ეს ფაქტი სიმართლეს არ შეესაბამება. კიბერხალვაში წასვლის შემდეგ მისი წილის მფლობელი შეპესე გეოტრანსი გახდა. ერთი თვის შემდეგ რუსთავიორის 45% დავით ბეჟუაშვილის ინდუსტრიულ ჯგუფს ერგო, ხოლო 55% ვირჯინიის კუნძულებზე დაფუძნებულ ფირმა დელგრადო რესურს. კიდევ ორი თვის შემდეგ 2007 წლის 1 თებერვალს რუსთავიორის 55% ამჯერად მარშალის კუნძულებზე დარეგისტრირებული ფირმა გეომედია გრუპი დაესაკუთრა. სულ ბოლო ცვლილება კომპანიის დამფუძნებლებში ერთი თვის წინ შევიდა. დღეს მდგომარეობით 30% ეკუთვნის კომპანიის დირექტორს ირაკლი ჩიქოვანს, 40% გეომედია გრუპს, 30% კი ბეჟუაშვილის კომპანია საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფს. პირველი სტერეო იმთავითვე გასართობ გადაცემებს უშვებ დაეთერში, თუმცა მას ჰქონდა საერთო საეთერო ლიცენზია, რაც არ გამოუყენებია. კომისია მოახდინა მისი ლიცენზიის მოდიფიცირება და სტერეოს გასართობი გადაცემების მომზადების უფლება დაუტოვა. 2006 წელს პირველი სტერეოს დამფუძნებლებში ცვლილება შევიდა. დამფუძნებლები იყვნენ დავით ზილფიმიანი და კიდევ რამდენიმე ფიზიკური პირი. ცვლილების შემდეგ ტელეკომპანიის 65%-ის მფლობელი GIG, ანუ დავით ბეჟუაშვილი გახდა. ტელეკომპანია საქართველოს სხვა პროფკავშირების სასახლეში იყო განთავსებული. მას შემდეგ, რაც ამ შენობაში მერის გადასვლა გადაწყდა, საქართველოს სხვა შენობაში გადასვლა მოუწია. მან კომუნიკაციების კომისიას აცნობა, რომ ახალ ოფისში გადასვლასთან დაკავშირებით პრობლემები ჰქონდა და ეთერში გასვლას ვერ ახერხებდა. თუმცა 6 თვის შემდეგ კომისიამ გაფრთხილების გარეშე გაუუქმა ლიცენზია საქართველოს ხმას. დღეს საქმეზე დავა უზენაეს სასამართლოში მიმდინარეობს. ტელეკომპანია წაგების შემთხვევაში სტრასბურგში ჩილოს აპირებს. ორი წელი წლის 7 ნოემბერს დაიწყო სახელისუფლებო გავლენისაგან თავისუფალი ერთ-ერთი ბოლო ტელევიზია. იმედის მესაკუთრეზე შედევა. იმედი 7 ნოემბრის მოვლენებს პირდაპირ ეთერში აშუქებდა. სპეცსამსახურებმა საღამოს 8 საათისათვის ტელეკომპანიის ოფისი დაარბიეს და მაუწყებლობა გათიშეს. ხმაურისმის ტელევიზიაში და რაღაცა საშინელება ხდება. ჯერ კიდევ ზაფხულში მედია საშუალებებით გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, იმედის დამფუძნებელსა და მესაკუთრეს ბადრი პატარკაციშვილს საქართველოს ხელისუფლებამ ტელევიზიის სანაცვლოდ 1 მილიარდად შეფასებული საქართველოს რკინის და შეთავაზა. თუმცა ამ გარიგებაზე პატარკაციშვილმა უარი თქვა. მისი გარდაცვალების შემდეგ კი იმედმა მფლობელი მაინც შეიცვალა. ჯერ კიდევ 2008 წლის თებერვლისათვის იმედის დამფუძნებელი იყო სააქციო საზოგადოება იმედია. იმედია 65% ეკუთვნოდა სააქციო საზოგადოება GMG-ს, ხოლო 75% შეფასე უნივერსალს.
საქციო საზოგადოება GMG-ის 70%-ის მფლობელი გიორგი ჯაუშვილი იყო. გიორგი ჯაუშვილი პროკურატურის წინაშე აღიარებდა, რომ სინამდვილეში ის აქციების ნომინალური მფლობელი იყო. საკუთრება კი ბადრი პატარკაციშვილს ეკუთვნოდა. ბადრი პატარკაციშვილის გარდაცვალების შემდეგ 2008 წლის თებერვალში მან თავისი წილი ჯოზეფ კეის, ანუ სოსო კაკიაშვილს მიყიდა. 2008 წლის დეკემბერში გიორგი ჯაუშვილმა წილის გადაფორმების დეტალები პრესკონფერენციაზე გაახმაურა. Sadat super polar dokumente gazodebuli iqo khelosatserat. Notariusi rezulshi izden datsis tarashomlebi romlebis chenobashi aravesh samshovdnen. Kholotsi chenobashi imkhobudnen ikon davdnen. Shinagan sakmeta organoyuris da svodasva samapdavtsavi strukturebis tsamomadgendebi matchoris tavdasis samishtoban. Me mashin notariusi khari ro კომპანიის აქციები დაგადაგებულია სასამართლოს მიერ და ნებისმიერი აქცია ხელის მოწერა და გასწესება ინტერვიუ იქნებოდა პატივი. ამაზე ნოტარიუსი დამეთანხმა. დაახლოებით 2 საათის შემდეგ მოიტანეს 19 თებერვლის ანუ იმავე დღით დათარიღებული სასამართლოს გადაწყვეტილება კომპანიის აქციებზე ფადაგის მოხსნის თაობაზე. მე გამოვხადე ნოტარიუსს რომ კომპანიის წესების მიხედვით არ ჰქონდა აქციების გასხვისების უფლება, მანამ სანამ სხვა აქციონერები არ მოუწევდნენ ამის უფლებას. იმ დავსვის საზოგადოებამ მე მიმანიშნა, რომ ეს საკითხი არ წარმოადგენს პრობლემას. მიღებული იქნა გადაწყვეტილება ერთი აქციის ფასი განსაზღვრულიყო 40 ლარით. საბოლოოდ დოკუმენტში დაფიქსირდა კომპანიის JLG-ის 70% ღირებულება 450,000 ლარის ოდენობით. ამის შემდეგ მე იძულებული ვიყავი ხელი მომეწერა აქციების ყიდვა გაგების გაჯილდოებისათვის. პრესკონფერენციის დასრულების შემდეგ გიორგი ჯაუშვილი რამდენიმე ტელეკამერის თანდასწრებით სახალხო დამცველმა სოზარ სუბარმა საქართველოს სომხეთის საზღვარზე გადააცილა. პრესკონფერენციაზე პატარკაციშვილების ოჯახის ადვოკატმა პიტერ გოლდსმითმა განაცხადა, რომ ტელევიზიის ჩამორთმევისათვის ინა გუდავაძე აპირებს საქართველოს ხელისუფლებას უჩივლოს. ჯოზეფ კეის, რომელიც დღესდღეობით ტელეკომპანია იმედის ფაქტობრივი და იურიდიული მფლობელია, საქართველოში 30 მილიონ დოლარზე მეტი აქვს დაბანდებული შაქრის და მეტალურგიულ ბიზნესში. ის საქართველოს პრეზიდენტს ერთგულებას საჯაროდ პირდება და დანაპირებს უსურვლებს კიდეც. ტელევიზიების მფლობელთა ჩანაცვლება ქრონოლოგიურად შემდეგნაირად გამოიყურება. 2004 წლისთვის არსებობდა 12 ტელევიზია: რუსთავი 2, ზე, იმედი, მეცხრე არხი, იბერია, ტევე-33, ანუ 202, კავკასია, ევროპა, ობიექტივი, საქართველოს ხმა, ევრიკა და პირველი სტერეო. ვარდების რევოლუციის შემდეგ ტელევიზიების გადანაწილების პროცესი ძირითადად ორ ეტაპად განხორციელდა. ცვლილებების პირველი ეტაპი 2004 წელს დაიწყო და შემდეგ ტელევიზიებს შეეხო: რუსთავი 2 ქიბარხალვაში, ზე ბეჟუაშოვ, იბერია და ობიექტივი კაკაურიძეს. მეცხრე არხი და ევროპა დაიხურა, მაგრამ ფლობელი არ შეუცვლია. 2006 წელს საკონტროლო პაკეტი პირველმა სტერეომ ბეჟუაშვილის სასარგებლოდ გაყიდა. სწორედ ამ დროს მედიიდან მიდის ქიბარხალვაში და მისი წილი ოფშორული კომპანიის საკუთრებაში გადადის. წილები უმცირდება ბეჟუაშვილსაც. 2008 წელს ჯოზეფ კეიმ შეიწყიდა იმედი. ამავე წელს რუსთავი 2-ის, მეცხრე არხის, ევრიკის და ტელეკომპანია საქართველოს მეწილეები ირაკლი ჩიქოვანი და გოგი გეგეშიძე ხდებიან. ეს მედია ბაზარზე მაგისტილის ბიზნეს ჯგუფის გაძლიერებას მოასწავებს. წილების გადანაწილებისა და ლიცენზიასთან დაკავშირებული პრობლემები 12 სამაუწყებლო კომპანიიდან არ შეეხო მხოლოდ კავკასიას. რადიო თავისუფლების ჟურნალისტმა იანთაძე მედიაში არსებული სიტუაცია სამკუთხედის მეშვეობით აღწერა. თუ ადრე მედია მფლობელები და ჟურნალისტები ერთ მხარეს იყვნენ და ხელისუფლებას აკრიტიკებდნენ, ვარდების რევოლუციის შემდეგ სამკუთხედი ამოყირავდა. მფლობელები და ხელისუფლება ერთად უპირისპირდებიან ჟურნალისტებს. ტელეკომპანიებში მფლობელთა ცვლილებების გადაცემების დახურვა მოხდა. ბევრმა ჟურნალისტმა ტელევიზია დატოვა. ბევრიც ტელევიზიიდან ტელევიზიაში გადასვლით ინარჩუნებს სამსახურს. ჩვენი საქმე ხელისუფლების არ არის, ჟურნალისტთა კორპუსი ჩარევა პირიქით. საქართველოს ხელისუფლება დაინტერესებულია, რაც უფრო მეტი არხი იქნება, რაც უფრო მეტი გაზეთი იქნება, რაც უფრო მეტი დაიწერება, მით უფრო მეტად საზოგადოებას აღარ ექნება კითხვა. საქართველოს პრესა და მედია როარ რევოლუცია არ მოხდებოდა, მედია როარ საქართველო ვერ განვითარდებოდა, თქვენი წესიერება და პატრიოტიზმი როარა, საერთოდ ჩვენ ვიქნებოდა ჩაოლებული ჭაობი. ჭაობში დებატები არ ხდება, მარტო ბახაკები ყიფყინებენ, მაგრამ არ ვითარდება ჭაობი და სადგეს.